კარგად დაკვირვება საჭირო იმისთვის, რომ ამ ფოთლებს მიღმა მსოფლიოში ყველაზე ნელი რობოტი შეამჩნიოთ. ზარმაცი რობოტის შექმნის ინსპირაცია კოსტა-რიკაში ზარმაცასებრთა ცხოველი გახდა. მე მსუბუქად გამიტაცა ზარმაცასებრთა ცხოველებმა, ეს ყველაზე ნელი ცხოველები ისხდნენ და უბრალოდ არაფერს აკეთებდნენ და მე ვერაფრით მივხვდი თუ როგორ არსებობდნენ ისინი. ჯორჯიის ინსტიტუტის პროფესორი ამბობს, რომ ზარმაცასებრი ცხოველები თავისი ნელი მოძრაობებით ენერგიულად ეფექტურები და ფაქტიურად შეუმჩნევლები არიან მტაცებლებისგან. პროფესორმა გუნდთან ერთად გადაწყვიტა ცხოველის მსგავსი რობოტი შეექმნა. მსოფლიოში ყველაზე ნელი რობოტი ატლანტაში ბოტანიკურ ბაღშია. ის მზის სინათლეზე იმუხტება და აგროვებს მონაცემებს ჰაერის ტემპერატურის და მცენარეების მდგომარეობის შესახებ. ფიქსირებული კამერისგან განსხვავებით, რობოტ შეუძლია დიდ ფართობზე გადაადგილდეს და დააკვირდეს მცენარეებს და მათ მდგომარეობას. რობოტს აქვს ფუნქცია, რომლითაც შესაძლებელია გადაშენების პირას ყოფი მცენარეების გადარჩენა მოხდეს, ამბობს ბოტანიკური ბაღიდან ემილი ქოფი. 5-დან 1 მცენარეს გადაშენება ემუქრება, სწორედ ამიტომ ჩვენ მეტი ეფექტურობა გვჭირდება. ეფექტურობისთვის კი ყველაზე ნელი რობოტი ძალიან კარგი საშუალებაა. მას შეუძლია დააკვირდეს და უმოკლეს დროში შეაგროვოს ინფორმაცია ბაღში, მაშინ როცა ამისთვის ადამიანს საათები და დღეები ჭირდება. ჩვენ მისი დახმარებით შეგვიძლია, რომ არ დავშვათ ადამიანი მცენარესთან, რომელიც საათობით დააკვირდება მას და შემდეგ შეაგროვებს ინფორმაციას. რობოტის დახმარებით ჩვენ შეგვიძლია გადავიღოთ ვიდეო, შევაგროვოთ სხვა ინფორმაცია და სწრაფად გავაანალიზოთ როგორც კვირის, ასევე თვის მონაცემები. გამომგონებლები იმედს გამოთქვამენ, რომ ერთ დროს შეძლებენ და ყველაზე ნელ რობოტს კოსტა-რიკაში ჩაიყვანენ, სადაც ის მსოფლიოში ყველაზე ნელ ცხოველებს პირადად შეხვდება.